საქართველოს 5 რეგიონულ თეატრში სადიპლომო სპექტაკლებს თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის 5 დიპლომატი რეჟისორი დადგამს. ეს ინიციატივა კულტურის სამინისტროს ახალი პროექტის ფარგლებში განხორციელდება. დიპლომატების სპექტაკლებს ქუთაისის, ახალციხის, ბათუმის, თელავისა და ჭიათურის თეატრებში დადგამენ. სამინისტრო თითოეულ სპექტაკლს 8000 ლარით დააფინანსებს და დიპლომატ რეჟისორებს სამივრინებო ხარჯებითა და საყოფასხოვრებო პირობებით უზრუნველყოფს. ჯერჯერობით მოფიქრებული არ გვაქვს რას გავაკეთებთ. რამოდენიმე ვარიანტი არის. ძალიან გამიხარდება და მიხარია, რომ აქ საშუალება რომ თვითონ უშუალოდ მართვალთან ერთად მოვიფიქრო და გადავწყვეტოთ რას გავაკეთებთ. მან დავპირდი რომ ხუთივე პრემიერაზე ჩავალ. და თქვენც კარგი იქნება თუ გაწუნებული ვარ, პრესას დაბატიჟება არ შეიძლება, ისინი ისეთ იქნებიან. თქვენც ნახავთ ამ პირველ ექსპერიმენტს, რომელიც დღეიდან უკვე ხდება წესი. თეატრალური სტუდიის ყველა კურსდამთავრებული თავის სადიპლომო სამუშაოს ჩაატარებს რეგიონებში.